პირველი თებერვლიდან სწავლა უნდა განახლდეს. ამასთან დაკავშირებით მიდის მასიური კვლევა პედაგოგების PCR ტესტირებით, რომ მაქსიმალურად უსაფრთხო იყოს ამ სასწავლო პროცესის დაწყება. გავედით მეორე ჩემოწმეთ სკოლები, სანიტარული მდგომარეობა არის დამაკმაყოფილებელი, შეტანილი არის უყველგან სადეზინფექციო ხსნარები, არის წყალი, არის დეზობარიერები, საკლასო ოთახები განიავდება ყოველ 15 წუთში ერთხელ. სანამ საკლასო ოთახებში ბავშვები შევლენ, მანამდე მოხდა დასუფთავება კორიდორების, საკლასო ოთახების, დეზინფექცია მოხდა და ჩემი აზრით გარემო შეესაბამება იმას, რომ დაიწყოს იქ უსაფრთხო სწავლება. წყალი არის, საპონი არის, სადეზინფექციო ხსნარები არის და რა ვიცი, ყველაფერი აბსოლუტურად, თუკი რა რეგულაციები გვაქვს, ის რეგულაციები ყველაფერი არის. ბებო, მოვედი. ეხალე თქვენ სკოლაში, მირო სკოლაში ყველაფერი არის მოწესრიგებული, გარე დეზობარიერი და დაწყებული, ხელების დეზინფექცია, ტუალეტები არის მოწესრიგებული, წყალი მოდის ჩვეულებრივად, საბუნია, ხელები საშობე, ყველაფერი გაქვთ აბსოლუტურად. კლასები არის დამუშავებული, დეზინფექცია გაკეთებულია და გელოდებიან. ყველანაირი პირობა გაქვთ მოკლედ სკოლაში შექმნილი, რომ თქვენ არანაირი ინფექცია და ვირუსი არ შეგხვდეთ. თუ თქვენ თვითონაც მიეხმარებით თქვენ თავს და გარშემო მყოფს და თქვენ თვითონაც თუ დაიწყოთ აი ამ წესებს. რას ნიშნავს უსაფრთხო სკოლა? სკოლაში პირველი და ყველაზე კრიტიკული მომენტი ეს არის ბავშვების მიღება. ვინაიდან აქ უკვე შემოდის ის ახალი რეგულაციები, რომელიც აქამდე სკოლისთვის უცხო იყო. როგორც არის თერმოსკრინინგი, ხელების დამუშავება და ეს ბავშვების გადაცემის მომენტი. ანუ რომ არ მოხდეს დილით ერთიანად ათეულობით და ასეულობით ბავშვის ერთ წესში თავმოყრა. იმისთვის რომ ფიზიკური დისტანცია იყოს დაცული სკოლის შენობაში, სკოლის ადმინისტრაციამ უნდა დაგეგმოს სასწავლო პროცესი თავისი იმ ყველა აქტივობით, რომელიც ხორციელდება. როგორც არის კვება, როგორც არის დასვენებები, ისე გადაანაწილოს დროში, რომ თავიდან ავიცილოთ ბავშვებს ერთად შეყრა დიდი ხნის განმავლობაში. ასევე უნდა იყოს ხელმისაწვდომი ჰიგიენის საშუალებები. ერთის მხრივ ეს არის ხელის სადეზინფექციო საშუალებები და ასევე გამართული უნდა იყოს ინფრასტრუქტურა იმისთვის, რომ ხელები დაიბანონ. ეს ორი საკითხი ერთმანეთს არანაცვლებს. უბრალოდ ხელის სადეზინფექციო საშუალებებს ვიყენებთ იმ შემთხვევაში, თუ წყლით ხელის დაბანა არ არის ხელმისაწვდომი. საკლასო ოთახში უნდა იყოს დაცული დისტანცია, ფანჯრების გაღება და ვენტილაცია. ეს ერთ-ერთი კრიტიკული მომენტი არის. თუ მასწავლებელმა შენიშნა, რომ ბავშვს აქვს ეს რესპირატორული ინფექციის სიმპტომები, უნდა მოხდეს ამ ბავშვის კლასიდან გამოყვანა და იზოლაციის ოთახში გადაყვანა. მნიშვნელოვანია, რომ იზოლაციის ოთახში იყოს ვინმე ადამიანი, რომელიც ამ ბავშვს ყურადღებას მიაქცევს და იქ მარტოს არ დატოვებს. ნიღაბი ეს არის ის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანეს დაცვის საშუალება, რომელიც მიმდინარე პანდემიის დროს გაგვაჩნია. მისი გამოყენება ყველა სივრცეში არის სავალდებულო და მნიშვნელოვანი საკითხი. ანუ ინდივიდუალური დაცვის საშუალებების გარეშე, ბავშვების გარდა, არც ერთი ადამიანი სკოლის შენობაში არ უნდა გადაადგილდებოდეს.